სიახლეებით განვაგრძობს საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგულაშვილმა საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელებს სახალხო დღესასწაული ნოვრუზ ბაირამი გარდაბნიდან მიულოცა. პრეზიდენტი ქვემო ქართლის გუბერნატორ გიორგი მღებრიშვილთან და საქართველოში აზერბაიჯანის ელჩ აზერ ჰუსეინთან ერთად გარდაბნის კულტურის ცენტრში სადღესასწაულო კონცერტს დაესწრო. პრეზიდენტს გარდაბნელები კულტურის ცენტრთან ტრადიციული აზერბაიჯანული სუფრითა და ტკბილეულით დახვდნენ. გიორგი მარგულაშვილმა ჩაი დააგემოვნა, შემდეგ კი დარბაზში შეკრებილებს სიტყვით მიმართა. დღეს ჩვენ ვართ გარდაბანში, ჩვენ ძალიან შრომისმოყვარე, ძალიან კეთილ, ძალიან მეგობრულ და ძალიან კარგ მოქალაქეებთან ერთად. მაგრამ ბუნებრივია გარდაბნიდან ულოცავთ ყველას, ვინც დღეს ზეიმობს ბაირამის მშვენიერ დღესასწაულს. ეს არის გაზაფხულის დღესასწაული, ახლის დაწყების დღესასწაული და ვიხარია, რომ ყველანი ერთად დღეს ვართ ერთიანი ამ სიხარულში. ბაირამობა მიულოცეთ აზერბაიჯანელებს, რომლებიც საქართველოს მოქალაქეები არიან, საქართველოში ცხოვრობენ და ინარჩუნებენ იმ ტრადიციებს, რომელიც აქვთ აზერბაიჯანელ ხალხს. მიულოცეთ მათ გაზაფხულის დაწყება და უსურვეთ წინსვლა წარმატებები. ეს არის დღესასწაული, რომელიც ასოცირდება სიცოცხლის დასაწყისთან, გაგრძელებასთან, ყველაფერთან ახალთან და მე მინდა რომ ბევრი ახალის და ბევრი კარგის მომტანი იყოს ეს დღესასწაული აზერბაიჯანელი ხალხისთვის, რომლებიც მხარდამხარ ქართველებთან ერთად აშენებენ ჩვენ ქვეყანას.